წინ კიდევ ჩორჩანას საქმეზე მორიგის ხდომა, ეს ყოველი ხდომა ადასტურებს იმას, რომ რა თქმა უნდა ეს ორივე საქმე, როგორც 20 ივნისის, ასევე მით უფრო კიდევ ჩორჩანის, იმიტომ რომ აქ კიდევ სხვა რისკებს ხედავთ ჩვენ და ამაზე ხშირად ვსაუბრობთ, არის გიორგი ახარიას წინააღმდეგ შექმნილი, ასე ვთქვათ, შეთითხმილი საქმეები და პოლიტიკური შურისძიების გამოვლინება. სხვას ვერაფერს ვერ დაავარქმევთ, თქვენ ახსენეთ მოწმეები, არ ვიცი, თუ არ ვცდები 1000-მდე მოწმეა გამოსაკითხი და თვეში მაქსიმუმ 2 მოწმე იკითხება და ახლა თქვენ თან შეგიძლიათ ივარაუდოთ, რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს ეს საქმე, იმიტომ რომ არაფერი ახალი არც ერთ სხდომაზე არ გვესმის, ის რაც იქ გვესმის, რა თქმა უნდა, ისედაც ცნობილია ჩვენთვის და არავინ არ უარყოფს, რომ ამ ადამიანებმა იქ დაზიანებები მიიღებს, აქ ამ შემთხვევაში არის საუბარი უშუალოდ გიორგი ახარიას, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობაზე და თქვენ კარგად იცით, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებიდან დაწყებული თავად პროკურატურის ბრალის დადგენილებით დასრულებული, აქ არანაირი საფუძველი და არც ერთი მტკიცებულება, რომ გიორგი ახარიას თავად შეეძლო დაეორგანიზებინა, როგორც მას ედავებიან, ხომ? ასე ვთქვათ, ადამიანებისთვის განზრახ ჯანმრთელობის დაზიანების მიყენება ცხადია, ესეთი არანაირი ფაქტი. თუმცა აი ბევრჯერ გისაუბრეთ ამ თემაზე, არ მოცდებით, უბრალოდ როგორ ხედავთ თქვენ ამ პროცესში ხელისუფლების მოტივებს, იმიტომ რომ გიორგი ახარიას საქმის გარდა ასევე მიმდინარეობს და ჯერჯერობით დაპაუზებულია ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმე და ალბათ ერთ კონტექსტში თუ განვიხილავთ, ეს არის პოლიტიკოსების წინააღმდეგ სამართლებრივი დევნა, რაც როგორც უნდა ქართულ ოცნებას თუ როგორც შეეფერება მის დღის წესრიგს, ისე მიმდინარეობს. აი ახლა მიზანი რა არის, ეს იყოს გიორგი ახარიას თავზე ჩამოკიდებული საქმე, რომელიც შეიძლება საფრთხედაც იქცეს? რა თქმა უნდა, ასეა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ასეა. ხა როცა ჩვენ თქვენ ახსენეთ ეს საბოტაჟის საქმე და კიდე სხვა ბევრი პოლიტიკურად მოტივირებული საქმე, ჩვენ ხედავთ როგორ აჩქარებს ხოლმე ოცნება, როცა ეს მის რაღაცა გარკვეული ტიპის ტაქტიკას სჭირდება და შემდეგ შეიძლება როგორ მიავიწყდეს საერთოდ ესა თუ ის საქმე. ასე რომ ნახოთ, ახლა ჩვენ რაღაც განსაკუთრებული ცვლილებები გიორგი ახარიასთან მიმართებით არ გონია რომ დაგეგმილი იყოს. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას, მუშაობას, ახლა არ არის საპარლამენტო სესია, მაგრამ ვემზადებით რეგიონებში მუშაობთ ძალიან აქტიურად და სექტემბრიდან გაცილებით, ასე ვთქვათ, დიდი შემართებით გავაგრძელებთ ოცნების. კი ბატონო, აი სექტემბრიდან პირველივე კვირაში პარლამენტში შემოვა კანონპროექტები, რომლითაც ხელისუფლება აპირებს, რომ ახალი თანამდებობა შექმნას მამუკა მდინარაძისთვის და გააუქმოს ერთი უწყება და ერთი სახელმწიფო მინისტრის აპარატი. ალბათ არც გკითხავთ ამის წინააღმდეგი იქნებით, თუმცა მაინც როგორ იხსნება თქვენთვის აი ეს გადაწყვეტილება? რუსო, პირველ რიგში ეს არის, ახლა მოდი ამ შემთხვევაში მამუკა მდინარაძის ფაქტორს ბევრი ითქვა და მე მგონი აღარც არის ეს საზოგადოებისთვის საინტერესო, ისედაც გასაგებია ყველაფერი. ჩემთვის პირადად და ჩვენი გუნდისთვის კიდევ უფრო დამამძიმებელი რა არის. ზოგადად რა დღეშია დღეს ქართული სახელმწიფო. და როგორ შეიძლება მათ შორის ისეთ მნიშვნელოვან მიმართულებას საკითხს, როგორიც არის ჩვენი რეგიონების განვითარება, აი ესე მოექცე. რომ იმის გამო, რომ იქ რაღაცა პოლიტიკური გადაწყვეტილება გაქვს, მისაღები, რაღაც დასაბალანსებელი გაქვს გუნდის შიგნით, რაღაცა სხვადასხვა თემები, აი ესე შეგიძლია შექმნა სამინისტრო, 100 მილიონი ლარი დაახარჯო, სხვათა შორის და ეს არავის არ ახსენდება და არავის არ ახსენდება ის, რომ რა თქმა უნდა ეს სამინისტრო არის ანგარიშვალდებული. გულისხმობთ იმ სამინისტროს, რომელსაც აუქმებენ პირველ რიგში. შეიძლება თავის დროზე ესეც არ იყოს სწორი გადაწყვეტილება და მაშინაც ძალიან ბევრი კითხვა იყო თუ რატომ გამიჯნა საერთოდ ეს სამინისტრო ინფრასტრუქტურის სამინისტროსგან, მაგრამ რადგან უკვე არსებობს, ელემენტარულად კითხვა ვინმე ხოლმე დასვას, ხომ არ ჯობდა რომ პირიქით ამ სამინისტროსთვის დაემატებინათ ფუნქციები, მიეცათ გაცილებით მეტი შესაძლებლობები და მაშინაც კონკრეტულად ლილუაშვილისთვის იქნებოდა ეს სამინისტრო. რა თქმა უნდა იყო შექმნილი ლილუაშვილისთვის და ახლა ვხედავთ ასე ვთქვათ, აი როგორ ჩვენმა კოლეგამ შალვა კერესელიძემ ძალიან კარგად თქვა, აი ძალიან კარგად და სწორად და არ შემიძლია არ დავეთანხმო, აი რა ჯინი გჭირთ რეგიონებისო, რომ აი ესე შეიძლება მოექცეთ საქართველოს რეგიონებს, რომელიც მინდა გაგახსენოთ რუსო და მაყურებელს გავახსენო, რომ ჩვენ დღეს გულისხმობ ხა კონსტიტუციის დონეზე სამწუხაროდ და საიდანაც გასულია ოცნება, მაგრამ რეალურად დეცენტრალიზაციის და თვითმმართველობაზე დაფუძნებული პოლიტიკა უნდა ქონდეს ამ ქვეყანაში და არა რაღაც ცენტრალიზებული თბილისიდან კანცელარიის ოთახიდან მართული რეგიონული პოლიტიკა. იმიტომ რომ ეს ევროპულ ღირებულებებზე რომ ვსაუბრობთ, ადგილობრივი თვითმმართველობა, როდესაც ადგილობრივ თვითმმართველობას ენიჭება განსაკუთრებული უფლებები ადგილობრივი საკითხების გადასაწყვეტად, ეს ფაქტიურად მოსპო და გაანადგურა ოცნებამ. და ეხლა სხვათა შორის ხა ჩვენ ვსაუბრობთ, გასაგებია მამუკა მდინარაძესთან დამოკიდებულება, მე კიდევ ვთქვი რომ ეს უკვე ფაქტიურად კომიკურიც არის სამწუხაროდ, მაგრამ ეხლა ეს ჩვენთვის არ არის საინტერესო. ჩვენთვის უბრალოდ საინტერესოა როგორ ექცევა კიდევ ვიმეორებ ოცნება სახელმწიფოს. იმიტომ რომ ხა როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, აი ანდრე ოხანაშვილი საერთოდ ვინმეს ახსოვს?
ბოლო წელიწად-ნახევრის განმავლობაში მესამე ხელმძღვანელი ყავს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. მესამე ხელმძღვანელი, როდესაც კანონით და კონსტიტუციით ეს არის პარლამენტის მიერ მაღალი ნდობით არჩეული და დამტკიცებული თანამდებობის პირი, რომელსაც აქვს 6 წლიანი უფლებამოსილება. და 6 წლის კი არა, თვეებში, ასე ვთქვათ, პანტაპუნქტით იცვლებიან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელები და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ დღეს ოცნებას არანაირი სტრატეგიული ხედვა რუსო, არანაირი სტრატეგიული, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება საქართველოს უსაფრთხოებასთან არ გააჩნია. და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ივანიშვილის ნებაზე დამოკიდებული, ვინ, როდის, სად და როგორ დაჭირდება. ეხლა რა აუცილებლობა იყო ეს კითხვა ხო ისმის? კი ბატონო, გასაგებია რომ საშემოდგომო სესია იხსნება 1 სექტემბერს და ამისთვის ეს მთელი ერთი თვეა საჭირო. რატომ არ შეიძლება მაგალითად ეს დაანონსებულიყო ეს ცვლილება იგივე სექტემბერში. მაგრამ როგორც ჩანს, ყოველი დღე ივანიშვილისთვის იყო მნიშვნელოვანი, რომ ჩამოეცილებინა მამუკა მდინარაძე, ასე ვთქვათ, სამართალდამცავი სტრუქტურების აი ამ ერთგვარი კოორდინატორის ფუნქციით. ანუ ამ სტრუქტურებიდან ჩამოცილება უნდა და არა პოლიტიკური ველიდან გაშვება, იმიტომ რომ თუ ჩამოაცილა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, მერე ძალოვნებთან კოორდინაცია დაავალა, ნელ-ნელა უშვებს პოლიტიკური ველიდან თქვენი აზრით თუ კობახიძე აკავებს, აი რა განაპირობებს აი ასე ერთად შეიძლება იყოს, რუსო. ეხლა მე იმ აზრს ბოლომდე ვერ ვეთანხმები, რომ ეს აი ბოლომდე ასე ვთქვათ გაწირვა არის იგივე მდინარაძეს, იმიტომ რომ რეგიონული და ეს საქმეს არ გამოადგება, თორემ მოცნებისთვის და მათი ავტოკრატიული მმართველობის გაძლიერებისთვის ყველამ კარგად ვიცით, რა მნიშვნელობა აქვს რეგიონებს და როგორ იმართება განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში რეგიონები და ეხლა ის ოცნების საქმეს თუ გააკეთებს კიდევ ვიმეორებ და გააგრძელებს იქ ადგილებზე ადამიანების დაშინებას, მოსყიდვას და იმ ასე ვთქვათ ძალადობრივ მექანიზმებს, რაც არაერთხელ გამოუყენებია ოცნებას. ჩვენ დავდივართ რუსო რეგიონებში. ანუ შეიძლება არა გაშვება საერთოდ, არამედ კონკრეტული მისიით კონკრეტული მისიით, მაგრამ არა ჩვენი მოქალაქეების ინტერესებიდან, მე ამაზე აი ეს ლოგიკა მინდა განმავითარო, რომ არა ჩვენი მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ კონკრეტულად პარტიის, ოცნების და ერთი ადამიანის ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ რომ დავდივართ რეგიონებში, რუსო წარმოუდგენელი სიტუაცია. უბრალოდ ადგილებზე ხალხი აღარ არის. მიგრაცია არის ალბათ ისტორიულად ყველაზე მაღალ დონეზე და მიგრაცია არა მხოლოდ ქვეყნის გარეთ, ასე ვთქვათ, გადიან ადამიანები, არამედ უბრალოდ ამ სოფლებიდან ჩამოდიან დიდ ქალაქებში. სოფელში არავინ აღარ არის დარჩენილი და ვინც დარჩენილია, ყველა ან საბავშვო ბაღის თანამშრომელია, ან სკოლის თანამშრომელია, ან სიპის, ან აიპის, ან მერიის, ან რომელიმე მათი დაქვემდებარებული სტრუქტურის. ანუ ფაქტობრივად იქ ესეთ ნეიტრალურ ადამიანს ძალიან რთულად შეხვდებით და ეხლა ჩვენ კარგად ვიცით, როგორ მოქმედებს ამ ოცნება ამ ადამიანებზე იმ საკუთარი ადმინისტრაციული რესურსით და თუ ეს არის დავალება, ну მაშინ ვერ ჩავთვლით, რომ ბოლომდე ასე ვთქვათ, გაწირულია მდინარაძე და მას არანაირი ფუნქცია აღარ აქვს, მაგრამ ერთი მაინც უნდა ვთქვათ, რომ სახელმწიფო მინისტრი კიდევ ვიმეორებ, საკუთარი აპარატით, რა თქმა უნდა ვერ იქნება, თუნდაც კონკრეტულად რეგიონული მართვის სამინისტროს საპირწონე. ანუ სულ სხვა ძალა აქვს სამინისტროს და სულ სხვა ასე ვთქვათ, დანიშნულება შეიძლება კონდეს. ესეც ხომ სიმპტომურია მათ შორის, შეიძლება და ყოფილიყო მინისტრი რეგიონული, არ გაექმებინათ ის უწყება და მდინარაძე, რა თქმა უნდა შეიძლება და მაგრამ აქ სხვა რამეა, აქ მათი გათვლაა, რომ ვერ იქნება ანუ ასე ვთქვათ რაღაცნაირად მაინც კობახიძეს თავისთან დაახლოებით 3 თვე და ოდნავ მეტი იყო ძალოვან სტრუქტურებთან კოორდინაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი. თუ რამე დაგვამახსოვრდება ამ 3 თვიდან, ის საკმაოდ ხმაურიანი გადაწყვეტილება, რომელიც რეპრესიულიც არის, ათასობით ადამიანი დაჯარიმებულია და დაკავებულია 2 სიძულვილის წინააღმდეგ ბრძოლის სახელით შექმნილი სამმართველო. ამის შემდგომ ასევე მდინარაძეს მიაწერენ, არ ვიცი, ეს მისი ინიციატივა საჯაროდ არ ყოფილა, რომ ასეთი ჯგუფები ჩამოყალიბდეს რაღაც ეროვნული ფასეულობების დაცვისთვის საზოგადოებაში. აი თქვენი აზრით აქ წარუმატებელი აღმოჩნდა და ეს ამან უკავშირი შედეგი მიიღო ქართული ოცნებისთვის თუ რატომ გახდა? რამდენიმე სცენარი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ რაზეც თქვენ საუბრობთ, რა თქმა უნდა, ამას აქვს ყველაზე დიდი ალბათობით ეს არის ამის გამოხატულება, იმიტომ რომ რეალურად ფაქტობრივად ყველაფერი ჩავარდა. ამას ახლა რა თქმა უნდა ოცნება არ აღიარებს და ვერ აღიარებს, მაგრამ თქვენ რაც ჩამოთვალეთ ამის გარდა ჩვენ შეგვიძლია კიდე სხვა ბევრი ჭყალებში მიღწევები განვიხილოთ, ხო? და გავიხსენოთ. სულ რამდენიმე კვირის დანიშნული იყო მდინარაძე, როდესაც ის გორის ცნობილი ინციდენტი მოხდა. როდესაც ის 10 პოლიციელი ერთ ადამიანზე ძალადობდა, გაუგონარი ძალადობა ვნახეთ თქვენ გახსოვთ გორში და რა თქმა უნდა ჩვენ მაშინაც ვამბობდით და პარლამენტში დიდი შეხლა შემოხლა ჰქონდა, რომ ეს იყო სისტემური დანაშაულის გამოვლინება და მაშინ მე პირადად მე ვთქვი კიდეც და უთხარი, რომ ამისთვის დანიშნეთ, ამისთვის გვიმტკიცებდით, რომ მდინარაძის განსაკუთრებული მენეჯმენტი იყო საჭირო სამართალდამცავი სტრუქტურების კოორდინაციისთვის, რომ ეს შედეგი მიგვეღო, რაც მივიღეთ. ხო, ეს ხო აღარ არის რაღაცა წარსული მაგალითი, რომელიც შემთხვევით გამოჟონა ისევე როგორც ქობულეთის მაგალითი მათ შორის თქვენი ტელევიზიისთვის, ხო? ეს
პირდაპირ დღეს მოხდა ჩვენს თვალწინ და რა თქმა უნდა ეს იყო სისტემური ასე ვთქვათ ძალადობის გამოვლინება მათ შორის პოლიციაში და ვინ თუ არა მდინარაძე ხარ თუ კოორდინატორად ინიშნები მაშინ ამაზე პასუხისმგებელი არ უნდა იყო ან თუნდაც ქვეყანა რო ჩაბნელდა ორჯერ და განმეორდა ეს და ამაზე რომ არავინ არ გამოსულა და არანაირი განმარტება არ გაუკეთებია სახელმწიფო უსაფრთხოება მეტი რა არის როგორ შეიძლება ქვეყანა მთელი ქვეყანა მათ შორის აფხაზეთის ჩათვლით ჩაბნელდეს და არავინ არ იცოდეს არც ერთ მოქალაქეს არ ქონდეს ინფორმაცია რატომ მოხდა და როგორ მოხდა და ნუ ახლა ეს გასაგებია რომ ეს ოფიციალურად და ფორმალურად არ არის მდინარაძის ინიციატივა მაგრამ ეს სკრინვის დეპარტამენტი ფორმალურად და შემდეგ უკვე ცემატყეპის რაღაცა დაჯგუფება არაფორმალურად ეს ცხადია რომ მდინარაძის ასე ვთქვათ ინიციატივა იქნებოდა და ამან რა მოუტანა იგივე ივანიშვილს მის მთავარ მფარველს იმუშავა მასზე მე დარწმუნებული ვარ რომ არა პირიქით უკვე შედეგი მიიღო და შეიძლება ამანაც განაპირობა სწორედ ივანიშვილის ბრაზი რომელსაც არც აქამდე ამოსდიოდა მზედამ თუ არა პირდაპირ თქვა ხომ მდინარაძეზე და ამიტომაც მოხდა ესეთი მისი ასე თქვა ჩამოლაბორანტება ამოდი ასე თქვა იმიტომ რომ წარმოუდგენელია რუსო ადამიანი რომელიც იყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი 8 თვეზე მეტი არ გააჩერა როდესაც მას 6 წლიანი უფლებამოსილება აქვს და უმაღლესი ლეგიტიმაცია აქვს თუ ვინმე რომელიმე თანამდებობის პირის დღეს აქვს ლეგიტიმაცია ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების თქვენი აზრით რა მოხდება ამის შემდეგ ვარაუდობენ ხო, ეს არ ვიცით რომ ალბათ გაუუქმო ის სამსახური და შეუქმნა ახალი სახელმწიფო, ხო? კი ბატონო, არ ვიცით ამ ახალ თანამდებობაზე რამდენი ხნით იქნება, მაგრამ მე კითხვა მაქვს აი ამ ძალოვან სტრუქტურებში თქვენი აზრით არის თუ არა მოსალოდნელი რომ ამ პროცესს კონდეს თავისი გაგრძელება და ეფექტი. იმიტომ რომ ძალოვნებთან კომუნიკაცია ჰქონდა მამუკა მდინარაძეს მთავარ მისიად და თუ კი რაიმე ისეთი მოხდა რაც ბიძინა ივანიშვილისთვის თუ პარტიისთვის იყო მიუღებელი, ფიქრობენ რომ ლოგიკური იქნება თუ კი საკადრო ცვლილებები მოხდება სხვა მიმართულებითაც. აი ეს მოლოდინი რამდენად რელევანტურია. იმიტომ რომ 100 და ნუ ამის კულმინაცია იქნება რა თქმა უნდა თავად ყოფახიძე. თქვენი აზრით ყოფახიძეს აზიანებს ეს პროცესი მას? ყოფახიძეს აზიანებს, იმიტომ რომ იგივე მდინარაძე რა თქმა უნდა არის ყოფახიძე და მდინარაძე ერთად მუშაობენ, ხო? ხა თქვენ რო იკითხეთ რომ მინისტრად რატო არ დანიშნა, იმიტომ რომ მას იქ ჭირდება თავისთან ახლოს, თუნდაც ფიზიკურად, ასე ვთქვათ, გულისხმობ ერჩენობაში უნდა ისთან, იმიტომ რომ ისინი რეალურად ყოფახიძეს ძალიან უჭერს მდინარაძის გარეშე, ასე ვთქვათ, საკუთარი საქმიანობის სხვადასხვა შენობაში შესრულება. არა, მესმის, მაგრამ ეს ისევ სიმბოლურად ვამბობ ამას მხოლოდ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ეს ცალ-ცალკე ვერ განეხილება თქვენ ალბათ უყურებდით სახეზე უბრალოდ რა გამომეტყველებით ჩაატარა ეს ბრიფინგი რამდენიმე დღის წინ ირაკლი ყოფახიძემ და მე მგონი მის სახეზეც ძალიან კარგად იკითხებოდა ის მდგომარეობა რა მდგომარეობაშიც ის არის და რა თქმა უნდა ის არ არის სახარბიელო მდგომარეობაში იმიტომ რომ აქ ქვეყანას აზიანებ სახელმწიფოს აზიანებ და აქ რაც თავარია სამწუხაროდ რაც არის თავარი კრიტერიუმი დღევანდელი ოცნებისთვის რომ შენი არაფორმალური მმართველის ივანიშვილისთვის რამდენად ეფექტური ხარ პირველ რიგში მისთვის ვერ მუშაობს პირველ რიგში მას აზიანებს ყველაზე მეტად და რა თქმა უნდა ამას ახლა ვერ მიესალმება ეს რეჟიმი და ისეთი არაფორმალური მმართველი როგორიც არის ივანიშვილი და ამიტომ არ უნდა გაგვიკვირდეს მე პირადად ველი რომ აი ადრეულ შემოდგომაზე თუ არა ყოველ შემთხვევაში წლის ბოლომდე ეს ცვლილება აუცილებლად მოხდება მაგრამ აქ თავარი პრობლემა რუსო ის არის რომ ეს რომც მოხდეს სახელმწიფო და ქვეყანა ოცნების ბოლომდე ჩამოშორების გარეშე. კი ბატონო, ეს მე თქვენს წინ თქვი ერთ გადაცემაში რომ შეიძლება უარესიც კი იყოს, იმიტომ რომ ამას ოცნება რა თქმა უნდა გამოიყენებს, რომ ორი ჯერზე თვალი აუხიოს ჩვენს მოქალაქეებს, რაღაცა კიდევ ახალი დღის წესრიგით, პოზიტიური დღის წესრიგით, ახალი ტყუილებით, ახალი დაპირებებით კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ გადააგოროს ეს კრიზისი, რაშიც რა თქმა უნდა ძალიან ღრმად არის ჩაფლული დღეს. ოცნება, ამიტომ ჭირდება ეს რადიკალიზაციის და დაპირისპირების. თქვენთვის პოლიტიკურად მომგებიანია თუ კი ისევ ყოფახიძე იქნება? არა, ამის თქმა არ მინდა რა თქმა უნდა. უბრალოდ მე იმის თქმა მინდა რომ სამწუხაროდ სახელმწიფოსთვის არაფერი არ შეიცვლება, სანამ ოცნება იქნება ისეთი ავტოკრატიული როგორიც არის. მადლობა გიორგი შარაშიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მე თქვენ დაგემშვიდობებით, ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.